სამოს ადამიანზე მეტი დაიღუპა ბაღდადში განხორციელებული სამი აფეთქების შედეგად. Პირველი აფეთქება თვითმკვლელმა ტერორისტმა ქალმა ერაყის დედაქალაქის ალ-შააბის რაიონის ბაზარში განხორციელა. Ამ აფეთქებას 38 ადამიანი შეეწირა, 70-ზე მეტი კი დაიჭრა. ტერაქტზე პასუხისმგებლობა ისლამურმა სახელმწიფომ აიღო. Მეორე ბომბი ბაღდადის ალ-რაშიდის რაიონში აფეთქდა. Ეს რაიონი მეტწილად შიიტებით არის დასახლებული. ბომბი მანქანაში იყო დამონტაჟებული. Ამ აფეთქებას 6 ადამიანი შეეწირა. Რამდენიმე ათეული კი დაიჭრა. მესამე აფეთქებაც მანქანაში ჩადებული ბომბით განხორციელდა. ტერაქტის სადრის რაიონში, ბაზარში მოხდა. ეს რაიონი შიიტებით არის დასახლებული. აფეთქებისას 19 ადამიანი დაიღუპა. ლიანობაში ბაღდადში ერთ დღეში განხორციელებულ ტერაქტებს 63 ადამიანი შეეწირა. თუმცა ექიმები ვარაუდობენ, რომ დაღუპულთა რიცხვი შესაძლოა კიდევ გაიზარდოს, რადგან ათობით დაჭრილი მდგომარეობა კრიტიკულია. პირველისგან განსხვავებით, ბოლო ორ ტერაქტზე პასუხისმგებლობა არცერთ ორგანიზაციას არ აუღია. Ბოლო ერთი თვის განმავლობაში ბაღდადში შიიტებზე თავდასხმები განსაკუთრებით გახშირდა. წინა კვირაში ტერაქტის შედეგად ერაყის დედაქალაქში 80-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა.